თქვენ უსმენთ სათემო რადიოს. ეს არის სივრცე, სადაც ვსაუბრობთ კულტურაზე, ხელოვნებაზე, სოციალურ და ჯანდაცვის გამოწვევებზე, ქალთა საკითხებზე, ეკონომიკასა და პოლიტიკაზე, ახალგაზრდულ ინიციატივებსა და სპორტზე. აქ ისმის დევნილ დახმა და მათი ისტორიები. ჩვენ ვსჯელობთ თქვენს ყოველდღიურობაზე, გიზიარებთ სიახლეებსა და პრობლემებს, ეძებთ გზებს უკეთესი მომავლისთვის. სათემო რადიო, ხმა, რომელიც თქვენ გეკუთვნით. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო და მაყურებლებო, ვინც არა მხოლოდ გვისმენთ, გვიყურებს კიდეც, ჩვენი რადიო უკვე იძლევა იმის საშუალებას არა მარტო ისმინებოდეს, გვიყურებდნენ, ეს არის YouTube არხი, ეს არის Facebook-ის გვერდები, თუ ასე შემდეგ. ჩვენი მორიგი პოდკასტი გახლავთ და პოდკასტში ყოველთვის ვცდილობთ შევარჩიოთ ძალიან საინტერესო ადამიანები, ვისთანაც ალბათ უფრო მეტი გვეთქმის, ვისაც უფრო მეტი ეთქმის და თემში, ადგილობრივ თემში ყველაზე მეტი გავლენა აქვს, გავლენა სასიკეთო, იმისთვის რომ ხვალ უკეთესები ვიყოთ, ყველა ადამიანს გვევალება რომ ხვალ უკეთესები ვიყოთ. ასეთია ჩვენი დედა ეკლესია, რომელიც ყოველთვის გვიწესებს ისეთ წესებს, რომ ადამიანები ვიცხოვროთ უფრო, თანაცხოვრება მოხდეს უფრო კეთილგარემოში, უფრო კარგ ქვეყანაში და კარგ საქართველოში მოცემულ მომენტში. დღევანდელი ჩვენი რესპონდენტი გახლავთ მამა დავითი, ძალიან საინტერესო ადამიანი, არა მხოლოდ როგორც მოძღვარი ძალიან საინტერესოა და პრაქტიკულად გადაარჩინა, შეიძლება ითქვას, ეს დასახლება ძალიან ბევრი რაღაცისგან და ყავს საკმაოდ შთამბეჭდავი მრევლი, ასევე თავისი შთამბეჭდავი ბიოგრაფიით, ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც სულ ცდილობს განვითარებაზე, მათ შორის საკუთარი თავის განვითარებას, სწავლებაზეც, მეცაძებრით. მამა დავითი იყო მსმენელი ჩვენი ხონის დასრულთა განათლების სათემო ცენტრში, პირადად ჩემი ტურიზმის სკოლის კურსდამთავრებული და ბევრ პარალელებს ავლებდა საერთოდ, როცა გიდის კურსებს გავდიოდით, რა უნარები ჭირდება ასევე ადამიანს, მოძღვარსაც, გიდსაც, მასწავლებელსაც, სახიობსაც, ყველას და ბევრი ისეთი საინტერესო და სამაგალითო იყო თქვენი სტუმრობა ყველა ლექციაზე. მამა დავით, პირველ რიგში მიესალმეთ ჩვენს მაყურებელს. მოგესალმებით ბატონო დავით, დაგლოცოთ ღმერთმა, მადლობა მოწვევისთვის, მადლობა იმისთვის, რომ დაინტერესდით ჩემი პიროვნებით, ასე რომ ვთქვათ, რომელიც ვარ დევნილი აფხაზეთიდან. მე მინდა პირველ რიგში წარმატებები უსურვო ჩვენი თემის, აი ამ წამოწყებას, აი ამ რადიოს, რომელიც დიდი ხანი არა, რაც ფუნქციონირებს და უკვე ბევრი სიმპათიები აქვს. საზოგადოების მხრიდან, მოსახლეობის მხრიდან ჩართულობა არის, ძალიან ბევრი მომისმენია უკვე თქვენი გადაცემა. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა კიდევ მეტი საინტერესო და პოზიტიური პროექტები ქონოდეს ამ რადიოს და მის მსმენელები ემრავლოს თქვენი რადიოს მსმენელებს კიდევ ურმესი მადლობა მამა დავით. მამა დავით, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჯვართამაღლების სახელობის სახელზე აშენებულ ეკლესიაში, ძალიან ლამაზ ეკლესიაში, სადაც დადის მრევლი არა მარტო დევნილთა დასახლებიდან, მთელი ხონიდან და ხონის იქედანაც, როგორც ვიცი, არის ბევრი ასეთი ადამიანებიც. მამაო, როგორ მოხდა ამ ადგილზე ამ ტაძრის მშენებლობა? რამ განაპირობა ეს ყველაფერი, როგორ მოახერხეთ და მანამდე სად ეწეოდით მოღვაწეობას, რომ მოგვიყვეთ ამის შესახებ? ესე იგი, ეს რომ დავიწყოთ, ესე იგი ამ ყველაფრის საფუძველი ჩაეყარა და სურვილი გაუჩნდა მეუფე საბას, ჩვენი ეპარქიის მღვდელმთავარს. მე ჯერ კიდევ სტუდენტი გახდი თბილისში, სემინარია მაქვს დავამთავრე თბილისის სასულიერო სემინარია. 2004-2008 წლებში მე ვსწავლობდი სასულიერო სემინარიაში, შემდეგ ისე მომიწია რომ თან მუშაობდი და თან ეკლესიაში ვსტიქაროსტობდი პატრიარქთან სამების საპატრიარქო ტაძარში, შემდეგ გავაგზელე სასულიერო აკადემიაში, თავისუფალი მსმენელი გახდით კიდევ 2014 წლამდე. მე როგორც მაქვს ინფორმაცია 2011 წელს მეუფე საბამ აკურთხა საძირკველი ჩვენი ტაძრის, ჯვართამაღლების ტაძრის, რომ აქ აშენებული იყო ეს ტაძარი და მეუფე საბის ბევრი დიდი მეცადინეობით, ესე რომ ვთქვათ, ჩაეყარა საფუძველი ამ ყველაფერს. მე დავამთავრე სასულიერო სემინარია 2008-ში და 2014 წელს დაუბრუნდი რაიონში. ოჯახი შექმნია იმ წელსვე 2014 წელს
ნოემბერში ახლა ამ თვეში მოხდა ჩემი ოჯახის შექმნაც, დიაკვნად კურთხევაც და თვითონ ტაძარი გაიხსნა 2020 წელს. მახსოვს ეს პერიოდი. 2020 წელს, ესე იგი 27 სექტემბერს ეს ტაძარი არის ჯვართამაღლების 27 სექტემბერია ჯვართამაღლების კი, აი ეს დღე ასე როგორც სიხარულის დღეა ჩვენი როგორც ქრისტიანული რელიგიური თვალსაზრისით, ასევე არის დევნილი საზოგადოების სოხუმის დაცემის. სოხუმის. კი ბატონო. დიახ, მოგეხსენება თქვენ ჩემზე უკეთ გავთ ეს ყველაფერი გათავისებული, იმიტომ რომ მე ძალიან პატარა ვიყავი იმ დროს და სოხუმის დაცემას დაუკავშირა მეუფე საბამ, რომ ეს დევნილთა დასახლებაში, დევნილთა თემში. როგორი ლოგიკური და ემოციური ბრმა. ნამდვილად ბატონო დავით და ეს სიმბოლური დატვირთვა შეძინა მეუფე საბამ, რომ აი ამ დღეს, აი ამ რიცხვში ყოფილიყო, ესე იგი ეს ტაძარი ნაკურთხი. დღესდღეობით 5 წელია ეს ტაძარი აქ ფუნქციონირებს. სულ ხალხმრავლობა. ესე იგი მადლობა ღმერთს, უკვე ისე საუბრობთ ხოლმე მრევლში ვისაუბრია, რომ უფრო დიდი ტაძარი რო ყოფილიყო ეს. მეცაც დაიწერა და მეტი სურვილის იყო მოსახლეობიდან, საზოგადოებიდან, რომ უფრო მეტი სივსე ქონოდა, ესე იგი ჩვენს ტაძარს. 5 წელია რაც გაიხსნა ეს ტაძარი. მადლობა ღმერთს, აი ამ ტაძრის მშენებლობაში ძალიან ბევრი ისე როგორც დელტავრის ეპარქიიდან წამოვიდა ფინანსური მხარდაჭერა დახმარება, ასევე ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობა მინდა აღვნიშნო გულწრფელად, იმიტომ რომ არა ეს ადამიანები, რომლებმაც თავიანთ შვილებს, თავიანთ ოჯახის წევრებს დააკლეს ის 5 ლარი, 10 ლარი, რაც ჰქონდათ სული და გულით, აი ამ ტაძარს მოახმარეს, როგორც ფინანსურად, ასევე უნდა ანუ მრევლმა პრაქტიკულად კი ასევე ფიზიკური ჩართულობა იყო ბატონო დავით. ეგ ვიცი რომ ყველა შრომობდა. კი, აი ამ ტაძარში, ესე იგი ბატონო დავით, ესე იგი არც ერთი თეთრი არ გვა გადახდილი იმაში, რომ ფიზიკურად ვინ შრომობდა, რომ იმათვის თანხა მიგვეცა. ხელოსნებს უხდიდა ეპარქია ფინანსებს, მაგრამ თვითონ ფიზიკურად დამხმარე ადამიანების აგური, ბლოკი, რაღაც ეს უდიდესი რესურსია რა სამბო. ნამდვილად მადლობა ღმერთს, ესე იგი აი ეს ერთობა იყო, ეს თანადგომა იყო და მეც მე რაღაც мотиваცია მეტად მომეცა იმისთვის, რომ მე ყოფილიყავი ჩემს დასახლებაში სასულო პირი. და უფრო მეტად ესე იგი მეუფე საბასთან რაღაცა მქონდა საუბარო, თუ იქნებოდა მისი ლოცვა კურთხევა მეუფე საბასი. თორე ჩვენ სასულო პირები არ ვწყვეტად ვინ სად ვიქნები სასულო პირები. ამას გვიწყიტავს მღვდელმთავარი, რომ გვაკურთხევს მეუფე, რომ თქვენ იმ ტაძარში უნდა იყოთ, ჩვენ პასუხისმგებლობა გაღებული, როგორც რიგითი ჯარისკაცი, ვემორჩილებით უპირატეს და ჩვენ მივდივართ იქ. მაგრამ მე როცა დავინახე ჩვენი მოსახლეობის რაღაცა ენთუზიაზმი, რაღაცა სიყვარული ჩემს მიმართაც, მიუხედავად იმისა, რომ მე აქ გაზრდილი ვარ და რაღაც შინაური ვარ, ზოგისთვის დათოია ვიყავი, ზოგისთვის რაღაც დათუნა, მაგრამ აი როგორ სასულობი რაღაცა ის მოგზალება, ის რაღაც ერშიც დავითი ქვია და ეს სახელი დამიტოვა მეუფე საბამ, როცა მაკურთხა ის წელს მისრულდება 10 წელი ბატონო დავით 20 დეკემბერს, რაც ხდელი ვარ. როგორც სასულო პირი მისრულდება 10 წელი და 5 წელია მადლობა ღმერთს, ვცდილობ რაღაცნაირად ემსახურო, როგორც თქვენ აღნიშნეთ აი საუბარში. დიახ, არა მარტო დევნილები დადიან ჩვენთან ტაძარში. აი გვერდით სოფლიდან არის ქარჩხები ასე სოფელიდან დადიან, ქალაქიდანაც დადიან ჩვენთან ადამიანები, რომლებიც რაღაც ცდილობენ რომ რაღაც მოვიდნენ ჩვენ და ჩვენს დასახლებაში და ჩვენ ეს როგორც სულიერი სიხარულის გაიზიანთან ეს რაღაც დევნილების ტკივილი წოხელის რაღაც ჩვენთან ერთობით არიან ხოლმე ჩემო დავით. ეს დევნილებისათვის როცა ისინი აქ ჩამოვიდნენ დაასახთა ადამიანები, ახლო სადმე ტაძარი არ იყო, ხო ალბათ თუ ეს იყო აუცილებლობა. არ იყო ნამდვილად და ჩვენ გვიწევდა ახლა მეც ტაძარში სიარული დავიწყე მე-9 კლასიდან, ესე იგი სადღაც 2000 წელს დავიწყე ტაძარში სიარული ბატონო დავით და დავდოდი წმინდა გიორგის საკათედრო ტაძარში. ბატონო უძველეს ეკლესია 6 საუკუნის და მე-10 საუკუნის ძეგლია პრაქტიკულად ავთენტურად რაცაა შემორჩენილი. რომ მოგვიანებით სამრეკლო და ასე შემდეგ. დიახ ბატონო დავით, აი ამის შემდეგ ესე იგი მე სკოლა დავამთავრე 2004 წელს, მეუფე საბას გამოთხოვა ლოცვა კურთხევა, რომ მე რაღაც შინაგანად გამიშთა სულ რომ სასულსემნე ჩამებარებინა. მიუხედავად იმისა, რომ რთული გარემო იყოს,
სხვა რეალობაში გვიწევდა ჩვენ ცხოვრება კი მოგეხსენებათ 90-იანებში და შემდგომი პერიოდი ურთულესი უმძიმესი პერიოდი იყო როგორც ყოფი ცხოვრებაში ისე მენტალურადაც აი წვენასთან დაკავშირებით და ზოგადად ყოფითი რეალობებიდან გამომდინარე და მეუფისება მომცა ლოცვა კურთხევა და მე ჩავაბარე სასულო სემინარიაში მეუფისებას ლოცვა კურთხევით და მართლაც ესე იგი დიდი საქმე გაკეთდა ჩვენი დასახლებისთვის რა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმე დღესაც კეთდება დევნილების ჩართულობით. ძალიან ბევრი ტაძრის გახსნიდან, ესე იგი ფინანსურად რო ვიანგარიშოთ 30,000 ლარის მოძიება აქვს გაკეთებული, ესე იგი ამ ადამიანების თავიანთი სურვილებით და აი დაწყებული კარით, სამრეკლოდ, ხატები მოხატეთ, ხატები არ ქონდა ესე ბევრი და ის ხატები დაიწერა, მოხატა, ასე არ შემიძლია არ აღნიშნო ბატონო დავით, ესე იგი ჩვენი ვინც ხელს გვიწყობს კიდე ამასთან არის აფხაზეთის მთავრობა, ესეთი სულიერების სააგენტო აქვთ, რომლებიც ყოველწლიურად რაღაც ფინანსებს გვირიცხავენ, როგორც საჭიროება გვაქვს ესე ჩემო კარგო და რაღაც ერთობლივი ძალისხმევით საზოგადოების მოსახლეობის კეთილი ადამიანების დახმარებით ესე იგი ვაკეთებთ საერთო საქმეს სამომავლო გეგმები გვაქვს რომ იქით მხარეს მარცხენა მხარეს ესე იგი დავიწყეთ სამრევლოს მშენებლობა სასანთლე გავაკეთეთ გვექნება სამრევლო სკოლა და მინდა მომავალში ბავშვებს შევასწავლოთ. აი ეგ მინდოდა მე გითხრა, იმიტომ რომ თქვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ საგანმანათლებლო ამბავსაც სარწმუნოებასთან ერთად, იმიტომ რომ ჩვენ პირად საუბრებში რაღაც გნებავთ კომპლიმენტად მიიღეთ გნებავთ ის, იმიტომ რომ თქვენთვის არ არის სულ ერთი მრევლი როგორ იაზრონებს. ნამდვილად აი განათლებაზე ორიენტირებული ადამიანი გამოადგება ქვეყანას, რა თქმა უნდა, სულიერებით განმტკიცებული. ამ კუთხით საკმაოდ ესეთი უზარმაზარი ადგილია, მართლა სივცი არის და აი იგივე თუნდაც სემინარიის კუთხით, იგივე თუნდაც საკვირაო სკოლის კუთხით. აი ამ კუთხით პირველ ეტაპზე გეგმაში რომ შევასწავლოთ ბავშვებს გალობა დღესდღეობით გალობის კურსი გვაქვს კულტურის ცენტრში, ეგერ თქვენ სადაც ლექციებს ატარებთ, იქ რაღაც პატარა ოთახია გამოყოფილი და ვცდილობთ რომ იქ შევასწავლოთ, მანდილოსნები არიან ჯერჯერობით ჩართულები, რომ გალობა შევასწავლოთ და სამო აქეთ გადმოვალთ გალობა, გალობის კურსი გვექნება მედავითნეობის კურსი, სადაც ბავშვებს შევასწავლეთ ძველ ქართულს და ასე მედავითნეობას, ესე იგი რომ ადამიანს რაც მეტი ეცოდინება, მე ვფიქრობ მით უკეთესი იქნება თითოეული მათგანისთვის და მომავალ თაობას ეს განსაკუთრებით გამოადგება დღევანდელ აი ამ გლობალიზაციის პირობებში, რომ ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ ჩვენი წარსული ის ღირებულებები და ის პასეულობები, რამაც ჩვენ დღევანდელობამდე მოგვიყვანა, როგორც ქართველი ეთნოს, როგორც ქართველები, მე ვფიქრობ ამაში ძალიან დიდი წვლილი საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ შეიტანა ბატონო უზარმაზარი, რაც დღემდე მოგვიყვანა დაწყებული ჩვენი კულტურით, ადათით, წესით და ზოგადად გადარჩენა. გადარჩენა მოხდა. ქრისტიანობა შეცვალა ზოგადად. ფიზიკურად გადარჩენაც მოხდა. ნამდვილად ამ ქრისტიანობის როლის ამის დავიწყება ჯერ არ შეიძლება. ხო და აუცილებელი კი ბატონო, ნამდვილად. ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ ნამდვილად ამ თემშიც და ზოგადად ბატონ მამაო დავით ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ და მე მინდა ერთობით გამოდის ეს მე ერთი რამეს ვეუბნები ხოლმე მრევლს რომ მარტო ცალკე აღებული ღვთელი არაფერს არ წარმოადგენს მეგობრებო თუ ერთობა ერთსულოვნება არ იქნება თან იმ საქმეში რომელიც სიკეთეს ემსახურება რომელიც ჩვენს წარსულის გამოძახილია და რაღაც მომავლის რაღაც სინათლეა უფრო მეტად კაშკაშა მე ვფიქრობ აქ მარტო ერთი ინდივიდი ღვთელი ვერაფერს ვერ ისნავს. ვერც მე და დამერწმუნეთ რომ ვერც ერთი ღვთელი რაც არ უნდა მაგარი და ძლიერი იყოს. ამას ჭირდება საზოგადოება, ამას ჭირდება ჯანსაღი ადამიანების ჯანსაღი პოზიცია და დამოკიდებულება წვენასთან მიმართებაშიც და თუნდაც ქვეყნის მომავლისთან მიმართებაში ჩემო დავით. მამაო
მინდა ჩვენი საუბარი აქვე სკვერში გავაგრძელოთ, ჩამოვჯდეთ, აღარ შეგაყოვნოთ ამდენი ხანი ფეხზე. რელიგიური თემებიდან მინდა უფრო ზოგად თემებზე გელაპარაკოთ, მათ შორის თქვენს პიროვნებაზე, გვინდა ვისაუბროთ ისეთ თემებზე, როგორც არის თქვენი ბავშვობა, როგორ დაიწყეთ აფხაზეთი, რა გახსოვთ იქედან, დევნილების ისტორიებზე მინდა, იმიტომ რომ მოძღვარი ერთგვარი ფსიქოლოგიცაა, მოძღვარი ერთგვარი იმედია იმ ადამიანებსაც, რომელსაც უმძიმესი პერიოდი გამოვიდა თვითონ თქვენს და თქვენმა ოჯახმაც და რაღაც ამ თემებზე მინდა საუბარი და გადავინაცვლოთ სკვერში და აზრიდან მაშინ მხოლოდ ეს ვიტყვი, რომ აი დღეს ჩვენი ეს ჩაწერაც მოხდა და ალბათ ღვთისნება ყველაფერი დღეს დაიწყო შობის მარხვა და მე მინდა დღეიდან დაიწყო 40 დღიანი შობის მარხვა და მე მინდა თითოეულ ქრისტიანს, თითოეულ მართლმადიდებელს უსურო ამ მარხვაში კიდევ ერთხელ საკუთარი თავების ჩაღრმავება და ესე იგი ის სისუსტეები, ის უზრუნველობა, რაც გაგვაჩნია, ამ მარხვით დაგვეძლიოს თითოეულ ჩვენთაგანს, უსურებ ყველა მართლმადიდებელს გულის გაწმინდას და მეც სიყვარულს უსურებ ჩვენს ქრისტიანულ საზოგადოებას და ქრისტიანულ სოფლიოს, ვისაც ქრისტეს მიმდევრად თვლის საკუთარ თავს. დანარჩენი გავაგრძელოთ ჩვენი პოდკასტის მეორე ნაწილი. ილია. მოგზადით მამაო. ან არის ძვირფასი მედალი. ანა წავიკითხავს აქ ბავშვებს ლექციას და ან არის ერთგული, ისეთი ერთგული. მე ხო ოპერატორს რო არ გათიშოს, ისე გადმოყვეს. ხო. ჩვენი ანა ხარ უცებ. კი. ანა ტექნიკურად, მორალურად, შემოქმედებითად ანა მონტაჟებს ყველაფერს და ანაკეთებს ჩვენს რადიო გადაცემას. უძვირფასი ადამიანი, ესე იგი ეს გვეხმარებოდა ტაძარში მედავითნების დეფიციტია ზოგადად. ანა გამოირჩეოდა ერთგულებით. კი, ძალიან კაი გოგოა. ყველაზე მეტად ფასდება ერთგულები. კი ბატონო. რომელიც აი ერთგულად ემსახურება აი ღმერთსაც და მე კონკრეტულად აი წირვალოცვაში რო ხელს გიწყობს და ეს გამორჩეული მანდილოსანი ამხრივ და ყველაფერი კარგი მინდა უსურო ამ გოგო. კი ბატონო. მოგზადით მამაო. მამაო დავით, მაინტერესებს რამდენად მნიშვნელოვანია მოძღვარი გარდა იმისა, რომ რიტუალურად ასრულებს თავის საქმიანობას, თან იყოს ერთგვარი ფსიქოლოგიც, ადამიანისთვის ოჯახის მეგობარი, რა ვიცი, ტრადიციულად ყველა გაჭირვებას მას უყვებიან. ეხლა ადამიანთა თქვენსაც რთულია, იცი, ყველას გაჭირვების მოსმენა და ყველას ერთ და იგივე შეიძლება გამოდიოდეს ხანდახან რომ მოითმინე, ასე იქნება, ისე იქნება. რთულია ალბათ ამის გაკეთება ყველას არა და იმედის გარეშე ვერ გაუშვებ რეალს, ხო? ნამდვილად. სასულო პირის უპირველესი მოწოდებაც ზუსტად ეს გახდით, რომ მასთან მისული ადამიანი უნუგეშოდ არ გაუშვას. კი ბატონო. ეს ერთგვარი გამოწვევა დევნილი მოძღვრისთვის და მით უფრო დევნილ საზოგადოებასთან როცა გიწევს ურთიერთობა, იმიტომ რომ ამ ადამიანებს არიან რთული ბედი ერგოთ, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ საკუთარი ქვეყანაში დევნილები გახდნენ. და როდესაც მე ვსწავლობდი სემინარიაში და თუ ღვთისნება იქნებოდა, ის საკუთარ თავს უთხარიო. მე თუ გდელი გავხდები, ახლა თუ სასწავლებლებს ვსწავლობენ, ზოგი არ ხდება სასწავლებელი, ზოგი პოლიტიკაში მიდის, ზოგი უბრალოდ თეოლოგია არის და არ ხდება ყველა სასწავლებელი. სემინარიას დამთავრებულები. კი ბატონო. მე ერთგვარი თხოვნა მქონდა უფლის მიმართ, რომ უფალო თუ თქვენი უფლისნება იქნებოდა, რომ მეც სასწავლო გავხდებოდი და მქონოდა იმის შესაძლებლობა, რომ ჩემ დევნილებთან ყოფილიყავი მოძღვრად და იმიტომ რომ მე ამათთან გავიზარდე, მე ვიცი ამათი ტკივილი, წუხილი და ესე ვთქვათ, ეს მაჯის ცემაც კი მესმის ესეთი განცდა მაქვს, ესეთი განცდა მაქვს, იმიტომ რომ მე აქ გავიზარდე, მე აქ ვიცხოვრე ჩემი ბავშვობა და რაღაც შეგნებული ცხოვრების 10 წელი კიდე აქ ვიცხოვრე, დანარჩენი 10 წელი თბილისში ცხოვრობდი და ამიტომ სურვილი იყო, ჩემი რა ყოფილიყო. რა თქმა უნდა, ფსიქოლოგი უნდა ვიყოთ პირველი სასულო პირები და ჩვენ სწავლის პერიოდში ჩემი სპეციალობა არ იყო ფსიქოლოგიური განხრის და ერთწლიანი კურსი გავიარეთ, ესე იგი ფსიქოლოგიის, რაც ნამდვილად არაფერს არ ნიშნავს, ეს ძალიან მცირედია იმისთვის, რომ
ახლა ფსიქოლოგიურად უფრო მეტი ცნობიერება და განვითარება შემეძინა იმ კონკრეტულ პერიოდში და ახლა დღესდღეობით ვცდილობ გავეცდო ფსიქოლოგიურ ლიტერატურას გაბრიელ ქიქოძეს კითხულობდა ესეთ ლიტერატურას რომელიც ფსიქოლოგიური განხრითაც ესე იგი ბევრი აქვს ნაფიქრი და ნამჯელი და მადლობა ღმერთს ყოველ შემთხვევაში 5 წელია ვარ აქ და ჩემთან მოსული ადამიანი მაქსიმალურად მე ყველაფერი გამიღია იმისთვის დარჩენილიყო ჩემ წიაღში დარჩენილიყო ეკლესიასთან და რაღაც მე მისთვის რაღაცა იგნორირება არ გამეკეთებინა და რაღაცა მისი ტკივილი რაღაც ჩემ ტკივილად არ აღემექო და არ მიმეხო. მაგრამ არის ეს გამოწვევა ნამდვილად არის ბატონ დავით. მეც მართალი გითხრათ ახლა კი 10 წელია რაც სასულპირი ვარ, მაგრამ მე ვფიქრობ სასულპირობას და გამოცდილება მთელი ცხოვრება ჭირდება, რომ უფრო მეტად ესე იგი უფრო უკეთესი სასულპირი გავხდე, ესეთი თვითკრიტიკული ვარ ყოველთვის, ოდესაც ამ სულიერ საკითხებს ეხება და ამ განათლებას ეხება ჩემსას საუბარი. მამაო, გავიხსენოთ ის წლები, როცა აფხაზეთი სოხუმი დაეცა და აფხაზეთი დავკარგეთ. რამდენი წლის იყავით? ესე იგი, ჩემო კარგო 93 წელს დაეცა, 1993 წელს დაეცა სოხუმი საბოლოოდ წელიწადი და 3 თვე მიმდინარეობდა ომი. და პირველი ომის დაწყების წინ, ესე იგი ჩვენ დევნილები ნახევარი წამოვედით, აქ გითხრეს რომ უნდა წახვიდეთ ომი არის და თავს უშველებს შვიდობიანი მოქალაქეები ყველანი გადმოვედით ჩვენი დედულეთი მე მარტვილში მყავს და მარტვილში წამოვედით. მაგრამ ისე მოხდა რომ შემდეგ თითქოს შვიდობა დამყარდა და ყველანი ჩამოვზანდით და დაბრუნდით. რო დაბრუნდა მეორე დევნილები დაბრუნდით და პირველ კლასში შევედი სკოლაში. იქ შეხვედი? დიახ, და ამიტომ ჩვენ უკვე სკოლაში იქ შევედი, 1 სექტემბერს შევედი სკოლაში. სად რო? ჩვენი სოფელი არის გულირფშის რაიონი. სოფელი ვლადიმიროვკა. იქ ქონდა ჩვენ სკოლა. ხო და იქ შევედი 1 სექტემბერს. სოხუმთან ახლოს. კი, სოხუმთან ახლოს. როგორც ვიცი ჩვენ შორის 7 კილომეტრი იყო თვალსაჩინო ჩვენი სოფლიდან სოხუმამდე, ესე იგი მანძილი თუ სწორად მახსოვს არ მინდა რომ შეცდომაში შეგიყვანოთ. ხო და ესე იგი 1 სექტემბერს შევედი სკოლაში, 27 სექტემბერს ჩვენ ბოლოს მოგვიწია ესე იგი გადმოსვლა სოხუმიდან წამოსვლა და მოგვიწია ყველაზე მძიმე გოლგოთის გზის გამოვლა ჭუმბერით სვანეთით გადმოვედი. თქვენ თვითონ გადმოიარეთ? დიახ და 6 ესენი? უმძიმესი ესე იგი 6 წლის ვიყავ მე, ძმა მყავს და ძმა იყო 4 წლის ნახევარი, ბატონო დავით და მას არ ემახსოვრება იმ. ჩემი ძმას იმდენად არა, მაგრამ ეს და სამწუხაროდ, ესე იგი ის ეპიზოდები მახსოვს ძალიან წარე, ძალიან დღემდე. ხო, 6 წლის ბავშვი გო დაიმახსოვრება მაინც. როგორ რაღაცა იცი ბატონ დავით? აი ეს ტრაგიკული, ის ძიმე შემთხვევები მახსოვს და ის პოზიტიური არა, თუ რამე საჭირო მოჭამეს იქ ერთი კვირა მოვდო გზაზე, ერთხელ ჭამეთ საჭველი გზაზე. მაგრამ მახსოვს ის იქ როგორ გაიყინა ბავშვი, როგორ გაიყინენ იქ ადამიანები, რომლებიც ესენი ჩვენთან როგორ არა მახსოვს ერთხელ ისე ვიწექით ყველა ერთად და რომ გავიღიზეთ რაღაც ჩოშკოლი ხმაური ატყდა და რა ხდება რომ ითქვეს უფროსებმა შოვლებმა აგერ გაყინულა ერთი ადამიანი. მე გზაზე შეხვდა ჩვენი ბავშვები რომ გაიყინენ და და ეს ჩემთვის ფსიქოლოგიურად ძალიან დღემდე მომყვება ეს ფსიქოლოგიური რაღაცა წნეხი თან ახლა მაშინ მით უმეტეს არანაირი ბავშვების დახმარება, რეაბილიტაცია, ფსიქოლოგიური განუკითხაობა იყო. არავით არის სამწუხაროდ, ნამდვილად. სამწუხაროდ არა მარტო ჩვენ დევნილები მოგიწიათ ამის გადალახვა. არა მარტო ჩვენ, აი დევნილები სამწუხაროდ ისეთი ვითარება იყო თელ ქვეყანაში, რომ არავის არ ულხინდა. არავის არ ქონდა იმის დრო საშუალება, რომ რაღაც ჩვენი ეს მდგომარეობა უფრო მეტად ესე იგი მიეღოთ, ასე რომ ვთქვათ, ან დრო გამოენახათ, რომ ჩვენ ჭირდებოდა ეს ყველაზე მეტად ფსიქოლოგიური დახმარება, რაც ჩემ შემთხვევაში ფსიქოლოგიური ფონი
ნეგატივში გადაიყვანა და დღემდე მაქვს ეს წნეხი, დღემდე მაქვს ეს კომპლექსი ძალადობის, რომ მე ფიქრობ, რომ ჩვენზე იძალადეს და უსამართლოდ იძალადეს, ჩვენზე ძლიერება ჩვენზე იძალადეს. მე ეს შემიძლია ვთქვა იმ ტრაგიკულ მოვლენებთან დაკავშირებით, რაც აფხაზეთში მოხდა ბატონო დავით. და როცა გადმოხვედით აქ მოდით პირდაპირ? ესე იგი, ჩვენ ოჯახის admo. არა ბატონო დავით. მამაჩემი საერთოდ ჩვენთან არ მოდიოდა, მამაჩემი სამხედრო ადამიანი მეომარია და იბრძოდა და ჩვენ დედა მეზობლები და მე და ჩემი კი მამა სოციალია დღემდე სამხედროშია, დღემდე 65 წლის ადამიანი დღეს ახალგაზრდა ყოფილი. ხო და დღემდე სამხედროშია. მე დედულეთი მყავს მარტვილიდან, მარტვილის რაინის სოფელი ჭყონიდან და პირველი 2 წელი მომიწია ჭყონში, ესე იგი სკოლაში სიარული. მე სკოლა პირველი 2 წელი იქ ვსწავლობდი და 95 წელს უკვე მამაჩემი გადმოსული იყო, სამხედრო გახდათ ხონში, ჩვენ ხონის რაიონში და მამაჩემი როგორც სამხედრო გადმოვიდა აქეთ, აქ დაიწყო მისი სამხედრო ესე იგი სამსახური და ჩვენს ესე იგი ოჯახი ჩვენს აქეთ გადმოვხევით მამაჩემს და მე ამის შემდეგ მე და ჩემი ძმა გავაგზავნეთ სწავლა ხონში დღეს უკვე მე-4 საჯარო სკოლა არის, მაგრამ ჩვენ დროს იყო მე-5 საჯარო სკოლა. დანარჩენი 9 წელი ასე რომ ვთქვათ ვისწავლე მე-5 საჯარო სკოლაში. ეს პერიოდი ძალიან რთული იყო ალბათ. კი, ნამდვილად, იმიტომ რომ ჯერ ის რომ საკუთარი სახლიდან წამოვედი და გაუცნობიერებელი იყო ეს ყველაფერი იმ გაგებით რომ ორი პატარა ბავშვი და რაღაცა. კი და მამაჩემი მშობლებიც ჩვენ ახლა დაბრუნდებით აი ამ მაშინ ვიყავით ფსიქოლოგიას რომ ჩვენ აი ახლას მალე დაბრუნდებით ჩვენ სოფელში ჩვენ სახლში დაბრუნდებით და აი ამ ესე იგი ფიქრით აი ამ მოწოდებით ესე იგი თუ როგორც ითქვის 32 წელი გავიდა ბატონო დავით რას ესე იგი დღესდღეობით კიდევ საკუთარ ქვეყანაში ვითვლები დევნილი იძულებით გადაადგილებული პირი. სამწუხაროდ ეს ყველაფერი თავს დაგვატეხა რუსეთის კი ბატონო ნამდვილად რუსეთის პოლიტიკამ დაგვატეხა თავს და რა საინტერესოა დევნილებში ეს განწყობა. მამაო დევნილები თვითონ ხომ თვლიან დამნაშავედ რუსეთს ამ ამბავში? ესე იგი სამწუხაროდ ზოგიერთი მათგანი არ ვიცი რატომ აქვს ეს დამოკიდებულება არიან ამ ჩვენ საზოგადოებაში. ყველა ერთსულოვანი არ არის ამ დამოკიდებულებაში. კი იციან რომ ეს ყველაფერი ჩვენ რუსეთმა დაგვმართლა ეს ტრაგედია და ეს ტკივილი, ეს ადამიანური ტკივილი, ხო რამდენი ადამიანი გაუბედურდა, რამდენი სიცოცხლე შეიწირა ამ უსამართლობამ, ხო? მაგრამ მაინც რაღაც იმედი მაინც აქვს ამ თვალსას რუსეთთან მიმართებაში. არ ვიცი ეს იმის მიზეზია ბატონო დავით რომ სხვა უკეთესი ალტერნატივა ვერ დაინახეს ჯერ კიდევ და სხვისი იმედი არ აქვს. რომ აი ეს იქნება ეკონომიკური თანადგომა, ეს იქნება ინტელექტუალური, ეს იქნება ფინანსური მხარდაჭერა. თუ რა ხდება არ მესმის. აი ამას ბოლომდე ვერ ჩავხმავთ, რომ მეც მაქვს ეს პოზიციები რა ხდება დევნილებო, რომ ჩვენ დღეს მე ვფიქრობ დღევანდელი მოცემულობაში, დღევანდელ რეალობაში ჩვენი მტერი, აი რომელიც აშკარა მტერია დღეს ჩვენი ქვეყნის და ჩვენი დევნილების განსაკუთრებით ეს არის რუსეთის პოლიტიკური ელიტა. კი ბატონო. მე საზოგადოებასთან ამ შემთხვევაში არ მაქვს არანაირი რაღაც საქმე პოლიტიკური ელიტა რომელიც არაკეთებს არაფერს იმისთვის რომ ჩვენ დაგვაბრუნოს საკუთარ სახლებში. დაგვაბრუნოს კი და საერთოდ თავი დაგვანებოს. იქნებ როგორმე ჩვენი დავბრუნდეთ. მეც ამას მივესალმები ბატონო დავით რომ საბოლოოდ მოხდება ჩვენი განქორწინება ამ რუსეთთან. საბოლოოდ მით უფრო ახლოს ვიქნებით მიზანთან. ხო, ნუ ეს სამწუხაროდ შეიძლება ეს საზოგადოება ახთა შორის ურთიერთობა არ შეწყდეს. როგორც ასეთი, იმიტომ რომ
უამრავი შერეული ოჯახები არის და რა ვიცი მილიონამდე ქართველი ცხოვრობს იქ რუსეთში ამაზე არა ლაპარაკი მაგრამ ვინ არის შენი მტერიეს ხო უნდა იცოდე ნამდვილად ახლა თეთრი და შავის გარჩევა უნდა შევძლოთ ამას თუ ვერ არჩე უბრალოდ რაღა აზრი აქვს საერთოდ რა იმეს ეს გამოწვევა არის ნამდვილად თვითონ აქ დევნილები რომლებიც ყველა აქ რასაც ხედავთ ახლა უამრავი დევნილი ცხოვრობს ამდენი ოჯახია ამათმა როგორ გადაარჩინეს ერთმანეთი რასაც თქვენ უყურებთ როგორ მოხდა სოციალიზაცია იგივე ხონელებთან როგორ მოხდა დაუშვათ ამ ისტორიული ტრამვების ახლა დავიწყებას ვერ დავარქვევ მაგრამ მოშუშებულიც არაა შეიძლება მაგრამ ღია ჭრილობაც არასაც ვერ დავარქვევ წლები მაინც ავისაშვება როგორ მოხდა ეს პროცესი კი თავიდან ახლა დევნილებს ქონდა ჩვენ ერთმანეთის რაღაცა თანადგომის იყო ეს მომენტები თანადგომა დახმარება ის როგორ შეგვეძლო ესე იგი ერთმანეთის ხარდაჭერა ქონდა როგორც ასეთი და მეუხედავად იმისა რომ ჩვენ ერთმანეთს არ ვიცნობდით კარგად ხო აი საერთო გასაჭირს რაღაცა ვერთიანდებოდით და აი საერთო პოზიციას ვაფიქსირებდით, როდესაც რაღაცა შუქი არ ქონდა, რაღაც წყალი არ იყო დასახლებაში. ჩვენ ესე იგი ამ პროტესტს ესე იგი გამოვთქვამდით ერთობლივად. ესე იგი ვერ ვიტყვი იმას, რომ ადგილობრივი ხონელი მოსახლეობა საზოგადოება ესე იგი ვერ მიგვიღო, ამასაც ვერ ვიტყვი. შეიძლება იყოს რაღაც ინდივიდუალური შემთხვევები, როდესაც შეიძლება ყველამ არ მიგვიღო, ყველამ შეიძლება დახმარების ხელი არ გამოგვიწოდა, მაგრამ უმრავლესობა მათგანი ვის რაც შეეძლო ბატონო და ყველამ რაღაცა ხელი გამოგვიწოდა დახმარების. ვერ გვეხმარებოდა ფინანსურად ან რაღაც კონკრეტული ნივთით, რაღაცა სოლიდარობა, რაღაცა თანაგრძნობა, რაღაცა აი ეს ნამდვილად იგრძნობოდა ბატონო დავით და ამიტომ შემოვჭით ჩვენ დევნილები აი ამ რაიონში, ხო? ეს რო ყოფილიყო რაღაც ერთგვარად ნეგატივი და უარყოფითი ემოცია წამოსულიყო, ხო? მე ვფიქრობ ჩვენ აქ არც ერთი ჩვენთაგანი არ დავსჭირდებოდით. ამიტომ გამოვიყენებ აი ამ შემთხვევას, ამ შესაძლებლობას და ღვთის წინაშე ვამბობ, თქვენ წინაშე ვიტყვი ამას ბატონ დავით, თითოეული მათგანის, ვინც დევნილებს დახმარების, თანაგრძნობის, ნუგეშის სიტყვით ეს თუ ფინანსურად თუ რაღაც ვის როგორ ხელი გამოგვიწოდა, ხო? ყველას მინდა მადლობა გადაუხადო და ყველას მინდა მადლიერებით გამოვხატო ეს მათ მიმართ ჩემი მხრიდან და დევნილების სახელით, იმიტომ რომ ჩვენ ამას არასდროს არ დავივიწყებთ. მაგრამ მე როგორც ვიგითი დევნილი, ჩემი სურვილია, ჩემი მიზანია, ჩემი ოცნება, ასე ვიტყოდი, რომ მე დავბრუნდე ჩემს აფხაზეთში, დავბრუნდე იმ ჩემს სოფელში, სადაც მე ჩემი ბავშვობის, ის ლაღი ბავშვობა, სადაც მე მქონდა 6 წლის. კი, ის 6 წელი ნამდვილად მენატრება ჩემი სოფელი, მენატრება ის ეზოებს გასაგებია, ენატრება კი არა, მოსვენებას არ აძლევს. და ხშირად ვისაუბრია ჩვენ თუ გენატრება. ნამდვილად, კი, აი მე მე 6 წლის ვიყავი იქ, დღეს 39 წლისა ვარ და 32 წელია მე, 33 წელია მე იქ არ ყოფილი ვარ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩემი ცხოვრების აზრი მდგომარეობს იმაში, რომ ჩემი იმედი რო არ ვკარგავ ამ სასწაულებას, იმედს რომ მე უნდა დავბრუნდე ჩემს აფხაზეთში და კონკრეტულად ჩემს სოფელში, რომელიც იმ 6 წლიანმა ჩემი ბავშვობამ რაღაც იმ სილაღებ, იმ სიკეთემ, რასაც მე ნახულობდი, ხედავდი, ეს სიყვარული, ეს რაღაცა ჩემში ეს ემოციები შტამბეშტავად რაღაც საფუძვლიანად დარჩა ესე რომ ვთქვა ჩემში. აი ეგეთი ძალიან მაგარია ესე რომ ვფიქრობთ და ძალიან მნიშვნელოვანია როცა მოძღვარი საერთოდ ასე აზროვნებს ეს მარტო თქვენთვის კი არა ბევრი რაღაცაა მნიშვნელოვანი მაგრამ თვითონ თქვენი მრევლი დევნილი მრევლზე ვამბობ აი აქაური მოსახლეობაც იმედი ხომ არ დაუკარგავთ დაბრუნების ესე იგი ბატონო მე პირველ პერიოდში უფრო იყო დაბრუნდები მე უფრო საზღეგრძელოებში გადაიზარდა ახლა ამას იქ რო დაბრუნდებით მე ამაკ ვიტყვი საზღეგრძელოს ეხლა ხო არ მინელდა ეს და იმიტომ რომ სხვა თაობაც წამოვიდა თქვენი შვილების თაობას ახლა ხო არ იცის ეს აფხაზეთი ხო მე როდესაც დგავარ აი ტაძარზე ამბიონზე რომ ხადაგებ და როდესაც კონკრეტული სახარებას განმარტავ მრევლისთვის და კონკრეტულ დღესასწაულზე ვესაუბრები ჩემი ხადაგება ყოველთვის ვასრულებ იმით რომ ჩვენი საქართველო გამძლიანდეს
და დევნილ საზოგადოებას შევახსენებ იმას და მოუწოდებ, რომ ჩვენ უნდა დავბრუნდეთ აფხაზეთში აუცილებლად და ჩვენი ცხოვრების აზრი ამაში მდგომარეობს, რომ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ წლები გავიდა და მივეჩვით ამ გარემოს, მივეჩვით ამ რეალობას, ჩვენ მაინც საბოლოოდ ჩვენი მომავალი იქ არის და საბედნიეროდ მოსახლეობაში ეს ძალიან დადებითად ისახება და ძალიან ყველა მათგანი რაღაც ამინი გაცვდა ეს ყველაფერი თქო. ნუ ჩვენ შეიძლება ეს ვიღაცისთვის გაცვდა, ვიღაცისთვის ეს თქვენი თქმის არ იყოს სადღეგრძელოებია, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს მორალური უფლება. ჩვენ არ გვაქვს არც ქრისტიანული უფლება იმისა, რომ ჩვენს ის მიწაზე უარი ვთქვათ, იმიტომ რომ ყოფილა ქართული ისტორია სავსეა აი ამ უმძიმესი რეალობებით, როდესაც საუკუნეებით იყო დაკარგული და სხვადასხვა იმპერიის მმართველები და მათ მიერ დანიშნული ადამიანები მართავდნენ ჩვენ სახელმწიფოს, მაგრამ ჩვენ როგორც ერი შევდექით, როგორც სახელმწიფო შევიქმნით და დღეს მოვედით აქამდე. ამიტომ ჩვენ არ გვაქვს უფლება იმისა, არავითარ შემთხვევაში არავინ არ უნდა დაუშვას ეს საკუთარ თავში, რომ ჩვენ ეს დავკარგეთ და აფხაზეთი შიდა ქართლი ცხინვალის რეგიონი რო საქართველოსი არ იქნება არასდროს. მე ეს წარმომიდგენია. მე წამს ღმერთის და მე ღმერთის სამართლიანობის წამს ჯერა და მე ვფიქრობ ეს სამართლიანობა აუცილებლად თავის სახეს მიიღებს და ეს სახე არ დარჩა. არ უნდა დარჩეს. ბატონო დავით, აი კოსმოსი, გარემო, ღმერთი, ასე რაღაცა ლაგდება მაინც თავისით. იგივე მამაო, ეხა ცოტა ხნის უკან მთიანი ყარაბაღის საკითხი როგორ გადაწყდა აზერბაიჯანის სასარგებლოდ. ანუ დაუბრუნდა მაინც ის ისტორიულ ჩარჩოებს, რაც გაეროს მიერ იყო აღიარებული. ალბათ აზერბაიჯანიდან ბევრი 30 წელია გასული იქაც. ერთ დროს მოხდა ეს კონფლიქტები თითქმის. ალბათ რაღაც აზერბაიჯანულ ოჯახებში ხელიც კი ხონდა ჩაქნეული ბერს. შეიძლება დღესაც არის, მაგ საქართველოში იქნებიან ესეთები სამწუხაროდ არა. ფიქრობდა რომ აი ხა მაგას ვინ დააბრუნებს, ამდენი ხანი ომია, არ მომარა საჭირო დროს, საჭირო მომენტში არავინ არ ელოდებოდა, ვერავინ წარმოიდგენდა. გამოიყენა უცებ აზერბაიჯანმა ეს შექმნილი მდგომარეობა და ისე გადალაგდა პოლიტიკური სიტუაცია. კაცი არ მოკვდარა, ტყვი არ გავარნილა, ისე დაიბრუნეს. ხო და თუმცა ისინი მზად იყვნენ ომისთვისაც. ყველაფრისთვის და აი მეც მესახება მამაო იმედი რომ არავინ არ იცის რა მოხდება, არავინ არ იცის რა წესრიგი დადგება პოლიტიკური ან რა ქვეყანა ვიქნებით, რა სიძლიერის ეკონომიკის ვისი ფსებქვეშ ვიქნებით, არავინ არ იცის რა მოხდეს. საბოლოოდ ნამდვილად არ უნდა დავკარგოთ იმედი, დიდია გეთანხმებით. ნამდვილად და ვერასდროს ვერ გაიმარჯვოს ბოროტება. ვერც ამ ქვეყნად. კი ბატონო, ლოგიკურად ვერ უნდა გაიმარჯვოს. თან მარტო ჩვენ დამი არა, ამდენი ბოროტები ჩამდენი. ნამდვილად. ადამიანებია, ხო, ადამიანები გახდნენ ბოროტების იარაღები. კი ბატონო. ამიტომ თუ დანარჩენი საზოგადოება ასეთი განწყობით ვიქნებით, სიკეთით, სიყვარულით, რაც მნიშვნელოვანია წმენითაც განვიჭალებით ბატონო დავით, აი წმენას თუ არ დავკარგავ, მე ვფიქრობ ღმერთის, მოწყალე ღმერთის წყალობით ის პოლიტიკოსებიც იმ ბოროტი განზრახვებიდანაც დაიცლებიან და სიკეთე გაიმარჯვოს საბოლოოდ. და მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ერი გამთლიანდება. იმიტომ რომ სხვანაირად ვერ წარმომიდგენია ჩემი ცხოვრების აზრი, თუნდაც ჩემი მოღვაწეობა ბატონო დავით, იმიტომ რომ რა არის ცხოვრება თუ ის რაც ჩვენმა წინაპრებმა სისხლით, ოფლით მოიტანეს აქამდე, ჩვენ ვერ შევძლოთ ჩვენი სულიერებით, ჩვენი წესიერებით, ჩვენი ერთობით ბატონო დავით. მე ვფიქრობ, პრობლემა მაინც ერთ-ერთი მიზეზი არის ერთობა. ჩვენ თუ ერთიანი ვიქნებით ქართული საზოგადოება, ერთ ღირებულებებზე, ერთ ფასეულებებზე თუ ჩამოყალიბდებით და რომ ეს არის ჩვენი არჩევანი, მე ვფიქრობ, ყველანაირი ძალა ამ ყველაფრის ხელშემშლელი, მე ვფიქრობ დაუძურდება და ვერაფერსაც ვერ შეძლებს საბოლოოდ. მე ამის იმედი მაქვს, მე ამ წმენით ვცოცხლობ ბატონო დავით, მეც მრევლს ამ წმენისკენ მოუწოდებ, მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ ერთიანები, ჩვენ უნდა ვიყოთ ერთსულოვნები იმ ყველაფრის მიმართ, რამაც ჩვენ დღევანდელობამდე მოგვიყანა.
მამაო, ძალიან დიდი მადლობა. ხა ამაზე ისეთი სათქმელი თქვით, ისეთი იმედიანი სათქმელი თქვით, თითქოს რაღაც უცებ ვიმოგზაურე აფხაზეთში და აუცილებლად მოხდება მაგ მომენტიც, რასაც თქვენ ამბობთ, ეს არ იქნება მხოლოდ ქადაგება, ეს არ იქნება მხოლოდ თქვენი სურვილი, ეს ასე იქნება. თქვენ დიახ, სწორი იყო ის ისტორიები ვიცით, კი ბატონო, ცხოვრება ვიცით, სამართლიანობა ხო, აი რაღაცა ლოგიკაში ვერ დაჯდება ისე იმათი საქციელი და ჩვენ გვეკუთვნის ეს ჩვენი მიწა, ჩვენ იქ უნდა დავუბრუნდეთ. ჩვენ არავის არ ვედავებით თავისას. ჩვენ ვითხოვთ იმას, რაც ჩვენ გვეკუთვნის. სახლში დაბრუნებას. ჩვენ სახლში. ეს აღიარებულია სოფლიო სამართლებრივი ნორმები. ყველანაირი ნორმები. მორალურადაც და სამართლებრივი მოვა ნორმები. ეს დრო, მამაო, აუცილებლად მოვა და ნამდვილად. ამ ინტერვიუისთვის მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ. მადლობა თქვენ. პოდკასტი, რომელიც ახლა ჩაიწერა, მიუხედავად იმისა, რომ ძადიო დააკარგინეთ, მე არ ვთვლი ამას დაკარგულდოთ, იმიტომ რომ ეს იქნება იმედი არა მარტო ამ თემის ზოგადად საქართველოს მოსახლეობას, ვინც ნახავს ამ ინტერვიუს, რომ 100 აზროვნებს ჩვეულებრივი რიგითი მოძღვარი და საქართველოს მოქალაქე, რომელიც არის გამსჭვალული იმ ეროვნული იდეებით, სულიერებით გამტკიცებული და რა ვიცი, ალბათ ყველა ქართველისათვის სამაგალითო უნდა იყოს ის რაც თქვენ გითხარით. დიდი მადლობა ყველაფრისა. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა ბატონ დავით, თქვენ დიდი მადლობა მინდა გადავხადო რადიოს, უღრმესი მადლობა. დასახლების რადიოს, კიდევ ერთხელ წარმატებას გისურვებთ. ვისურვებდი თითოეული ჩვენთაგანისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის შობის მარხვაშემყოფები და შობის დღესასწაული მშვიდობით გაგვითენდეს თითოეული თქვენთაგანს და სრულიად საქართველოს. კიდევ ერთხელ ვერთმა დაგლოცოთ, ვერთმა გაგახაროთ და წარმატებას გისურვებთ თქვენ საქმიანობაში და პირად ცხოვრებაში ჩემო დავით. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ ამ ყველაფრის პირიქით ნაწილი გამხადეთ მე. მადლობა, მამაო. ამ ყველაფრის დიდი მადლობა.